Formayız yazı koyup bir dakika. Gidebert Helgayeri, tuş ezreba. Ахла ყველაფერი კარგადა. კიდევ ერთხელ გამოიარეთ, ოღონდ ლითონის რაც გაქვთ ყველაფერი დატოვეთ. იოკ. არა, ამას არ გავაკეთებ. ალონ კაიდილი ბე. ნუსხა შევადგენთ, გასვლისას ყველაფერს უგანდაგებრუნებთ. მერე ნუსხა, მე თქვენი კლიენტი არ ვარ. აქ ჩემი მეგობარი მუშაობს. ონარიალმოზო. თუ ასე დავურეკოთ. სად მუშაობს? არ ვიცი, ახალი დაწყებული აქვს მუშაობა. ვიკითხავ და გეტყვით. მოიცადეთ, დაცვის უფროს გამოვიძახებ. კარგი რა, ჩემი მეგობარია, დავურეკავ, სასწრაფოდ მოდი ბე გასასვლელთან. რამში შარახარ? Рекал хмаурси цвев. Аба садарис შენი დაცვის უფროსი. Садарис. Сад. Садарис. Сад მეთქი. Აქ ვარ მეგობარო, აქ ვარ. ნანამო. რა იყო რა გჭირს? ნაფი მავი. დავკნა. გარ ხელფას მაძლევენ. სან გიტრინი მის? მოიდანე რაც გთხოვე. ეს აგილი მე. მე პატრონეს ელაპარაკე. Verecek miyim bunu? Მოგვაქირავებს მინას. Depo. Depo. Უნდა დავილაბარაკოთ. İşte bu be. ესეც ასე. ალი ამჯერად ყველაფერი კარგად იქნება, როგორც ეზელმა თქვა. ახალი სახლი, ახალი ცხოვრება, ახალი სამსახური. Ne bileyim işte yeni bir ev. ალი რა მოხდება? ახლა მაინც რომ გამოვიდეს ყველაფერი. რა მოხდება? Depo. მომისმინე Depo. ყვავილები. Çiçeği. ყვავილები შეიძლება დამავიწყდა. Gelmiş. მოგვე მოვიდა. რა თქმა უნდა. ტელეფონში უთხარი, შენთან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს მეთქი. Ale. Ale. Ya istemezsin. Romar moindomos chemtan ertat qopna. Ya istemezsin. Ra vkna romar moindomos. Yo kochianis. Esambo makshens kera gogoski moundeba, magram. Tkvi, magram ra. Depo bande bishis. Depo mets makh chemtan ertit qovna. Ishvar kardish. Erti seriozuli sakmea. Büyük iş. Sqvas veravis vendobi. Kimse güvenemem. Ak chemtan ertat zavalan marto. Ya tek. Ne zaman? Rodis. Aman aman. Batın Aramis. Batın Aramis. Tamam. Ola peri gargada Ashvilo, ola peri gargada. Batın Aramis, asi ar şeyizleba. İçedet mat vetqi. Me kimi var? Ra gogoniat. Titon ver mixtebi? Ar gabedo khmisamoqeba kidev erti dghe, erti dghe. Erti kvira. Ra cheizleba metat gavtselot. Ojakhidan aravin ar unda itsodes. Mi ase minda. როგორც ივა. ახალი წიგნები ვიყიდე. ნახე? ესენი არ წაგიკითხავს. ნახოთ. мама, ბახშევარდები გაიფორჩქნა. არა ჩაოლებრივი ფერებია. მართლა? როდის მისცემ თადგომისნებას? ცოტა გაიზეინა, სუფთა ჰაერი ჩაყლაპოს. რამდენიმე დღეში. ახლა არა. რას ვიზამთ? ცოტა ხანს კიდევ მოვიწყენთ ლოგინში. მაგრამ მერე ერთად ვივლით სასეირნად. აკაურობას დაათვალიერებ, შენი ახალგაზრდობის ამბებს მომიყვები. მამაშვილი დითხმაურს ავტეხთ სოფელში, არა? შვილო. ტელეფონი მომაწოდა თუ შეიძლება. გისმენ შვილო.
გამარჯობა. ანე? დედა, ეზალი მოვიდა. ზია მომთაზე არ არის? არა, მაღაზიაში წავიდა. როგორ ხარ ეზა? მე მეგონა აღარ მოხვიდოდი. უნდა რომ რაღაც გითხრას. ისევ? ერთხელაც ბოლომდე თქვი, რაც სათქმელი გაქვს და ამით მოხვდეთ. მართალი ხარ ძამიკო. მერტ. ის სიმართლეს გეტყვის, მეც ვიცი ამის შესახებ. რა იცი? მერტ. ძმაო. მოდი დავსვა. რა ადამიანი ხარ? დედა ჩემსაც მოუყევი? ნერვიულობ, მე თვითონაც ვეტყოდი. რას მეტყოდი? დედა სამსახურს ვიწყებ, ოღონდ ერთი პირობით. ომერის ამბავი უნდა გამოვაქვეყნო. ოღონდ ამჯერად ბოლომდე. მე ჩვენ ხომ ვილაპარაკეთ ამაზე? არა დედა, შენ ლაპარაკობდი, მე გისმენდი. ახლა ყველა მე მომისმინეთ. იქნებ დროა დაივიწყოე გამბავი მე. ეს რომ ძალიან პირადული ამბავია. ასეც რომ იყოს ჩემი პირადულია და არა შენი. შენ პირდი ყველაფერს მივხედავა. და რა ქენი? მოვიდნენ და პატიება გთხოვეს, აქ მოვიდნენ. სახლშიც კი შემოუშვით. მათ კი უბრალოდ პატიება გთხოვეს. სულ ეს იყო ამ რაიონში დასეირნობენ. ასე მიხედე მათ. ასე აგეს პასუხი. მე დავწერ ამ სტატიას და ისინი ციხეში წავლენ. მერტ, მოუსმინე შენ ძმას. ძმას? ვინ არის ჩემი ძმა? მერტ. არ გაინტერესებს ომერი როგორ მოიქცეოდა? არ მაინტერესებს. კმარა, მომბეზრდა ომერის ხსენება, კმარა. რას ამბობ? მთელი ცხოვრება ომერ შევალიე, მასევ დარდობდი. არ მიშველა, მის მეგობრებთან მეგობრობდი, აზრი არ ქონდა ამას, მძულდა და ისე უშედეგოდ. მე ყოფა ომერი. მას არ უნდა და ასე ლაპარაკი, თქვი რომ არ გინდოდა. ომერის გაგონება აღარ მინდა. ომერი აღარ არსებობს. მინდა მხოლოდ საკუთარ თავს მოусმინო დედა. მომბეზრდა, რომ მხოლოდ შენი თვალები და ომერის ძმა ვარ. მე ადამიანი ვარ, როგორ არ გესმითეს? ეს ჩემი სტატია. მე ამას შემთთვის დავწერ, დავწერ იმისთვის, რომ ომერი თავიდან მოვიშორო. გინდა რომ თავიდან მოვიშორო? მე მინდა რომ ვიცხოვრო, მინდა რომ თავისუფლად ამოვისუნთქო. მინდა ისე ვიცხოვრო, რომ ყოველ წამს ძმაზე არ ვფიქრობდე. ჩვენს ოჯახს არ სჭირდება ომერი იმისთვის, რომ იცხოვროს. ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით. მე მჭირდება ჩემი მშობლები, მეც ადამიანი ვარ, აღარ მჭირდება ომერი. დიდხანს ვშრომობდი. მე ჟურნალისტი ვარ. ეს ჩემი სტატიაა. ჩემი სტატია, გესმით? გაზეთში. ჩემია. ხო, აბერიმიშტე.